სიტყვა ეძლევა შინაგან საქმეთა მინისტრს, პოლიციის გენერალ ლეიტენანტ ვახტანგ გომელაურს. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, დიპლომატიური კორპუსის და პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლებო, ძვირფასო სტუმრებო. მოგესალმებით, პოლიციელებო, ოფიცრებო და რიგითებო. დღეს აქ ჩვენ ყველა ერთად აღვნიშნავთ პოლიციელის დღეს, იმ ადამიანების დღეს, რომლებიც ყოველდღიურად 24 საათის განმავლობაში ღირსეულად და ერთგულად ემსახურებით სამშობლოს. იცავთ საკუთარი ქვეყნის სახელმწიფო საზღვარსა და უსაფრთხოებას, საზოგადოებრივ წესრიგს, ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებას, ებრძვით კრიმინალს, იბრძვით ადამიანების უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დასაცავად, მათი სიცოცხლის გადასარჩენად, ქმნით ჩვენი ქვეყნის უსაფრთხო ატყოსთა მშვიდობიან მომავალს. ყველას გილოცავთ პოლიციელის დღეს. დღეს ერთგვარი მადლიერების დღეა. მინდა კიდევ ერთხელ ხმამაღლა საჯარო და დამსახურებლად გითხრათ მადლობა. უძილო ღამეებისთვის, სამშობლოსთვის თავდადებული სამსახურისთვის, დანაშაულთან დაუღალავი ბრძოლისთვის, საკუთარი ჯანმრთელობის და სიცოცხლის ფასად გადარჩენილი სხვა ადამიანების სიცოცხლეებისთვის. ასევე მსურს მადლობა გადაუხადო თქვენს ოჯახებს, გულშემატკივრობისთვის, თანადგომისა და მხარდაჭერისთვის. სამწუხაროდ არაერთი ღირსეული პოლიციელი დაიღუპა საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას. სწორედ ასეთი პოლიციელების დაუვიწყარ ღვაწლსა და გმირულ მაგალითებზე დგას ქართული სახელმწიფო, მათ გზას განაგრძობს ქართული პოლიცია. ხოცუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ყველა პოლიციელის ჩვენი გმირების მსოვნას. მადლობთ. დამეთანხმებით, პოლიციელის პროფესია უამრავ გამოწვევად არის დაკავშირებული. როდესაც ადამიანი ამ რთულ პროფესიას ირჩევს, მას სრულად უნდა ჰქონდეს გააზრებული, რომ დაკისრებული უფლება მოვალეობების წარმატებით შესრულება ფიზიკურ სიძლიერეს, სულიერ სიმტკიცეს, გამძლეობას, სიმამაცეს და პროფესიონალიზმს მოითხოვს. ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიციელი გრძნობდეს სახელმწიფოს და სამინისტროს მხრიდან მხარდაჭერას, თავისი შრომის დაფასებას. თითოეულ პოლიციას უნდა ჰქონდეს შესაბამისი მოტივაცია და წახალისება, რომ უფრო მეტი შემართებით ებრძოლოს უკანონობას, უფრო ერთგულად ემსახუროს ხალხს და ქვეყანას. შინაგან საქმეთა სამინისტრო მთავრობის მხარდაჭერით მუდმივად ზრუნავს პოლიციელთა სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, მათი ანაზღაურების გაზრდაზე, პროფესიული უნარების განვითარებაზე, ღირსეული სამუშაო პირობების შექმნაზე, ინფრასტრუქტურის, ავტოპარკის, ტექნიკისა და აღჭურვილობის განახლებაზე. მოგეხსენებათ, 2022-2023 წლებში პოლიციელების შრომის ანაზღაურება ჯამში 30%-ით გაიზარდა. ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. სახელმწიფოსთვის ასევე პრიორიტეტულია პოლიციელებისთვის საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით უკვე დაწყებულია მუშაობა პოლიციის ქალაქის მშენებლობაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ეს ქალაქი თბილისში აშენდება და საწყის ეტაპზე 1000-მდე პოლიციელი მიიღებს ბინას. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს ამ მნიშვნელოვანი პროექტისთვის და თითოეული პოლიციელის მუდმივი მხარდაჭერისათვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობის ძირითადი მიზანია დანაშაულთან წარმატებული ბრძოლა და პრევენცია, მოქალაქეთა მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ცხოვრების უზრუნველყოფა, მათი უფლებების დაცვა, დემოკრატიული სტანდარტების შესაბამისად სახელმწიფო საზღვრის დაცვა, მოსახლეობისთვის ხარისხიანი საპოლიციო მომსახურების გაწევა, საგანგებო სიტუაციებზე დროული და ეფექტიანი რეაგირება. ამ მიზნების განსახორციელებლად აქტიურად მიმდინარეობს სამინისტროს ტერიტორიული და სტრუქტურული დანაყოფების შესაძლებლობების გაძლიერება, საპოლიციო სერვისების გაუმჯობესება და სიახლეების დანერგვა, ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მთელი ქვეყნის მასშტაბით, სტრუქტურული და შინაარსობრივი რეფორმები, შესაბამისი კანონმდებლობის სრულყოფა.
საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მოქალაქეთა დაცულობის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით მთავრობისა და პარლამენტის მხარდაჭერით უწყვეტად გრძელდება პოლიციის განვითარებისა და რეფორმების განხორციელების პროცესი, რისთვისაც მინდა მათ კიდევ ერთხელ უთხრა მადლობა. მოქალაქეებისთვის უსაფრთხო გარემოს და მშვიდი ცხოვრების პირობების შექმნის, ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დაცვის კრიმინალთან ეფექტიანი ბრძოლის პროცესში თითოეული პოლიციელის როლი ძალზედ მნიშვნელოვანია. შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის საქმიანობას წარმართავს კანონიერების, ჰუმანურობის, ადამიანის პატივისა და ღირსების დაცვის, სამართლიანობის, საჯაროობის, გამჭვირვალობის პრინციპების დაცვით, რაც დემოკრატიული, სამართლებრივი სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი საფუძველია. თანამედროვე დემოკრატიული და დასავლური სტანდარტების შესაბამისად სამინისტრო თანამშრომლების პროფესიონალიზმის ამაღლებისა და კარიერული განვითარების მიზნით სხვადასხვა მიმართულებით სისტემატურად ტარდება სწავლებები და გადამზადების კურსები. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ განაგრძობს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიზნით საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. უწყების ინსტიტუციური გაძლიერების, ევროატლანტიკური ინტეგრაციის საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის განვითარების და დონორთა კოორდინაციის მიმართულებით აქტიურად თანამშრომლობს საერთაშორისო პარტნიორებთან. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერის გარეშე გაგვიჭირდებოდა სამინისტროს განვითარებისთვის მნიშვნელოვანი არაერთი პროექტის განხორციელება. ჩვენ მათთან მრავალწლიანი მჭიდრო და ნაყოფიერი თანამშრომლობა აგვაკავშირებს. დღევანდელ ღონისძიებას ესწრებიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. მინდა პირადად ჩემი შინაგან საქმეთა სამინისტროს და ქართული პოლიციის სახელით ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ მრავალწლიანი მხარდაჭერისთვის, თანადგომისა და ღირსეული პარტნიორობისთვის. მიამაყება, რომ დღეს საქართველოს ყავს ძლიერი, პროფესიონალი, კადრები დაკომპლექტებული, კანონის აღსრულებასა და ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვაზე ორიენტირებული პოლიცია. მე როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი არ დაუშვებ ღირსეული პოლიციელების დისტედიტაციას და ყოველთვის ვიქნები თქვენი პატივისა და ღირსების ობიექტური სამართლიანი დამცველი. პოლიციელებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ პროფესიულ დღეს, ჩვენი ძალა ჩვენს ერთობაშია. გარწმუნებთ, რომ მხოლოდ ერთობლივი ძალისხმევით, ერთობლივი შემართებით შევძლებთ ქვეყანაში წესრიგისა და უსაფრთხოების, ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის, ჯანმრთელობის, უფლებებისა და თავისუფლების დაცვას. ღირსეულად შეგესრულებინოთ თქვენი დაკისრებული მოვალეობები და ყოველი სამუშაო დღის შემდეგ ოჯახებს უსაფრთხოდ, მშვიდობიანად, უვნებელი დაბრუნებოდეთ. წარმატებებს გისურვებთ სამშობლოსა და ხალხის სამსახურში. ხვარავდეს ღმერთი. Sit quietly.